ჟურნალისტიკიდან კულინარიის მრავალფეროვან მოგზაურობაში, ხარისხზე ორიენტირებული გემოვნება და განვითარების საინტერესო ეტაპები. ფრანკული კაფე რესტორნის დუშეფი დამფუძნებელი ხათუნ ბაკურაძე საინტერესო ამბისთხრობით და ძალიან დიდი გამოცდილებით აქამდე და შემდეგ უკვე ამ მნიშვნელოვანი გამარჯვებებით, რომელსაც ახლა გავამახვილებთ ყურადღებას. პირველ რიგში უღრმესი მადლობა მოგზაურობისთვის ხათუნ. ნამდვილად კომფორტულად გრძნობთ თავს ჩვენთან. ეს არის თავი პირველ ეტაპზე 28-31 ოქტომბერს საფრანგეთში გაიმართება მსოფლიო ჩემპიონატი, რომელიც უკვე დავაანონსეთ, ტკბილეულის ხელოვნების მონდიალი, როგორი კარგი სახელი აქვს თან, სადაც ჟიურის წევრის სტატუსით წარდგებით, გილოცავთ ამ ძალიან მნიშვნელოვან მიმართულებას. რას ნიშნავს, რამდენად მნიშვნელოვანი ღონისძიებაა ეს და საერთოდ როგორ მოხდა თქვენი სწორედ ჟიურის წევრად გაწევრიანება ამ მნიშვნელოვან ღონისძიებაში? ძალიან მნიშვნელოვანია ეს პირველში ჩვენი ქვეყნისთვის, მეორე ზუსტად კონკრეტულად ამ მიმართულების წარმომადგენლებისთვის. ზოგადად ეს მონდიალი ტარდება 2008 წლიდან. ყოველ ორ წელიწადში ერთხელ ჩვენ შარშან უნდა წავსულიყავით, ჯერ კიდევ, მაგრამ პანდემიის გამო მოხდა ერთი წლით გადადება ჩემპიონატის. და ახლა ამჯერად ჩვენგან ორი მონაწილე წარდგება. გოგო და ბიჭი არის აუცილებელი მოთხოვნა. 16 ქვეყანა იასპარეზებს. 16 ქვეყნიდან ასევე არიან ქვეყნიდან წარმოდგენილი, უშუალოდ ვისაც კონსულტაციას უწევს უკვე DGF-ის ფრანგული მხარე და ქართული მხარე ერთობლივად. და საქართველოდან ამ შემთხვევაში ჟიურის წევრი გახლავართ მე და კიდევ ერთი ჟიურის წევრი გვყავს. ასევე ორი უნდა იყოს აუცილებლად ყველა ქვეყნიდან და ორი მონაწილე. თქვენზე ვინ მიიტანა ის დადებითი ინფორმაცია ორგანიზატორებთან? რა თქმა უნდა, DGF-ის წარმომადგენლებმა, ვისთანაც მე თანამშრომლობ, მათ სკოლაში ვსწავლობდი პარიზში, მათ თანამშრომლობ ყველანაირ კუთხით, ასე რომ ყველა ეს მნიშვნელოვანი მიმართულებები, რომელიც შესამჩნევი გახდა საბოლოო ჯამში ცხადია და დაფასებულის და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა თქვენ პროფესიული ცვლა განიცადეთ სულ რამდენიმე წლის წინ, ხომ ასე? პირველადი პროფესიული არჩევანი იყო ჟურნალისტიკა. ეს ჩემი პროფესია იყო ჟურნალისტიკა და ძალიან ბევრი წლის შემდეგ მოხდა ის. მე დიდი ხანია არა ვარაც ამ სფეროში ვარ, ასე რომ თქვა 5 წელია, ეს ძალიან ცოტა დროა, მაგრამ სწორედ ეს მიმაჩნია ჩემს გამარჯვებად, იმიტომ რომ რაც უფრო მოკლე დროში, მოკლე ვადაში ახდენ უკვე რაღაცის ადაპტაციას გადიხარ, საერთოდ სხვა სფეროს ირჩევ და რაღაც მიმართულებას იღებ და მიყვები ამას, ფიქრობ რომ ეს უფრო საინტერესოა და უფრო მეტად მოტივირებული ხდები, რომ რაღაც ახალ-ახალ ისწავლო, რაც შეიძლება მოკლე დროში. აბსოლუტურად. თუ რუტინაში გადავიდა, შემდეგ უკვე და ეს გახანგრძლივი და შეიძლება წლები იმუშაო ამ სფეროში და ვთქვა, ვერაფერს ვერ მიაღწიო. სწორედ ეს მიმაჩნია ყველაზე დიდ ნაბიჯად ჩემი მხრიდან, რომ სულ მუდმივად ვსწავლობდი, ვითარდებოდი, მოგზაურობდი და ნუ ამან გამოიწვია ის, რომ შემდეგ ეხლა მაქვს თქვა საკუთარი კაფეც, საკუთარი სკოლაც და საქმე უნდა გიყვარდეს და აუცილებლად მიაღწევთ წარმატებას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა იმ საქმეს, რომელსაც თქვენ ემსახურებით, მთლიანად სიყვარული და მოწონება დავარქვათ ასე არ ყოფნის. არა, ბუნებრივია. ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილებაც უნდა მიიღოთ და ამისთვის უნდა ჰქონდეთ კიდევ ის ნიჭი, რომელიც გაძლევთ საშუალებას სწორედ ხელოვნებათ აქციოთ ის გემრიელობა, რომელსაც ქმნით. იცით რა შეიძლება საქმე, რომ გითხრათ, რომ აი მე თქვა და 10 წლის წინ მქონდა ის შენიშნული, რომ მე რაღაც განსაკუთრებულ ყოველთვის მიყვარდა მეგობრულ წრეში რაღაცა ვამზადებდი. კარგად, გემრიელად, მოსწონდათ, სერვირება მომწონდა ძალიან ლამაზად, პრეზენტირება. მეგობრებს ძალიან უყვარდათ სტუმრობა. ხვდებით, აი ასეთ დონეზე, უბრალოდ რაღაცა ჰობით დაიწყო, მაგრამ მე იმდენად რაღაც სერიოზული სახე მიეცა და მოხდა ისე, რომ ვისწავლე საქართველოში, ვისწავლე კიევში, ვისწავლე კიდევ საფრანგეთში, მოხდა რომ მქონდა შეხება ძალიან მაგარ ფრანგ შეფებთან, უშუალოდ მათ ვეხმარებოდი და უკვე მათთან მუშაობის პროცესში, ნუ დავინახე სხვანაირად საკონდიტრო სფერო. დავინახე არა ისე როგორც დესერტისთვის, როგორც რაღაცა ხელოვნების ერთ-ერთი მიმართულება, რომელსაც აი კადრები გადის არაჩვეულებრივი და ნამდვილად ხელოვნებასთან გვაქვს საქმე და სწორედ ამიტომ აღნიშნე, რომ ამას მხოლოდ სიყვარული და მნიშვნელოვანია კიდევ ერთი რამ ამასთან ერთად, აი გემოვნება. დია, გემოვნება არის აი ამ სფეროს ალბათ ყველაფერი, იმ ყველაფერთან ერთად ბუნებრივია. და ნუ შემდეგ გემოვნება ბავშვობიდანვე გქონდათ ალბათ კბილეულის მიმართულებით, ხო? არა, ეს ნამდვილად მქონდა და ეხაც ჩანს ალბათ რაღაცნაირად უკვე ეს დამანახა ჩემმა. კი, უამრავ მაყოფილმა მომხმარებელმაც მოგვაწოდა ეს ინფორმაცია, ცხადია. კარგი, კბილეულის ხელოვნების მონდიალს დაუბრუნდეთ, ჯერ ორი ქართველი მონაწილე ყავს ამ ჩემპიონატს, ვიცით, ვინ არიან ისინი და თქვენი გამოცდილებით რას უჩვენეთ? ესენი არიან ტიტიაშვილი ალექსანდრე და ნინი. უნდა უგულშემატკივრად ნინისაც და ალექსანდრესაც აუცილებლად რომ მორჩება ჩემპიონატის შემდეგ შევიკრიბებით და კლავ გამარჯვებას მიულოცავთ, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ სწორედ გამარჯვებაზე შეიძლება ვკონცენტრირდეთ ამ შემთხვევაში, ხო? როგორ ხდება გამარჯვებულის გამოვლენა ხათუნა? ეს გამარჯვებულის გამოვლენა ჩვეულებრივ სამი
სამი პრიზი არის, ასე რომ ვთქვათ, პირველი, მეორე, მესამე ადგილი 4 დღის განმავლობაში მიმდინარეობს, 20 საათი არის, ასე რომ ვთქვათ. დილიდან იწყება მუშაობა, ყველაფერს ადგილზე ამზადებენ, არაფერი ვთქვათ ისე არ არის, რომ წინასწარმომზადებული იყოს. უბრალოდ მთავარი აქ იყო, რომ პროგრამა ვიცით გაცილებით ადრე. Да, ამ პროგრამასთან ერთად უკვე ისინი გადიან ახლა მეცადინეობას, ასე რომ ვთქვა, ტრენინგებს და ამის შემდეგ უკვე როცა იქ ჩავლენ, დღეების მიხედვით არის გაწერილი, ვთქვა, პირველ დღეს უნდა გააკეთონ კარამელის რაღაცა სკულპტურა, მეორე დღეს შოკოლადის, ნაყინზე მუშაობენ, ანტრემე ფრანგულ ტორტებზე, ნამცხვრებზე. სხვადასხვა კომენტ მრავალფეროვანი არის და აი ამ ყველაფერზე მუშაობის პროცესში მოკლედ პროცესში დეგუსტაცია შეიძლება ხათ რა თქმა უნდა ეს ზუსტად ეს არის მთავარი რომ აი ამ მუშაობის პროცესში სრულად დეგუსტატორები ვართ ჟიურის წევრები ყველა ქვეყნის წარმომადგენლები და ვინც ამზადება უფლება ესე როგორ არ აქვს უბრალოდ ამის დრო მერწმუნეთ იქ არავის არ აქვს და მიგიღეთ მონაწილეობა პირადად ვიყავი 2019 წელს წარდგენილი და უბრალოდ ის ცოტა სხვა ტიპის ჩემპიონატი იყო იქ 6 ფასპარეზობდით ასე რომ ვთქვა და მეკედანაც პროფესიონალი კონდიტერის სტატუსით დავბრუნდით და იქაც იყო ეს იმხელა ადრენალინი არის. აქ არ არის საუბარი გამარჯვებაზე, რომ მაინდამაინც რაღაც პრიზი მოიპოვო ამ პირველი. ეს არის ძალიან დიდი გამოცდილება და ძალიან დიდი აზარტი. აი იმისა, რომ მე ზუსტად ვიცი, როცა ისინი დაბრუნდებიან, აქ კიდევ ექნება ცურვილი, რომ აი როგორც მე მაქვს ახლა, რომ სიამოვნებით კიდევ მივიღებდი მონაწილეობას, იმიტომ რომ არის ძალიან აზარტული. არის ჩვეულებრივი სპორტივით არის, რომელიც რაღაცა ჩემპიონატში გადიხარ და ამ ყველაფერს წარმოაჩენ და მთლიანად ჩართული ხარ ამაში. თქვენთვის რას ნიშნავს ასეთი მნიშვნელოვანი ღონისძიების ჟიურის წევრობა? ძალიან ძალიან საპასუხისმგებლოა ნამდვილად, მაგრამ სადო არ ამისთვის და გამოცდილების მოსაყოლა და მზად იქნებით რომ ჩამოყოთ საფრანგეთიდან დაცნობულება. ფრანგული კაფე რესტორანი დუშეფი, რომელიც ერთი წლის წინ გაჩნდა, ეს გემრიელობა და ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება. გემრიელი ნარატივით განვაგრძოთ ახლა უკვე გადაცემა. როდის გაჩნდა ამ ბიზნესის იდეა და ამ ბიზნესის იდეა რა იყო ის მთავარი ხაზი, დავარქვათ ასე, ეს არის საინტერესო, ხათუნ აი რატომ შექმენით სწორედ ეს კაფე რესტორანი? იცით რა, ეს სახელწოდება დუშეფი, შეფისგან ასე ქვია და იყო რომ უშუალოდ ჩემი საავტორო კაფე იყო. მე მიმუშავია სხვადასხვა კომპანიებთან, რესტორნებთან, ბრენდ შეფად, მაგრამ ყოველთვის მინდოდა რა ჩემი პირადი სივრცე მქონოდა. ეს არ არის დიდი კაფე, ეს არის რაღაცა პატარა ბუტიკური ფრანგული საკონდიტრო კაფე, სადაც აი ესე მასობრივად არ მზადდება არც ტორტები, არც ნამცხვრები. არის ძალიან ხელით ნამუშევარი, ექსკლუზიური დიზაინით წარმოდგენილი და სწორედ ეს მიმაჩნია მთავარ ხიბლად ამ კაფის, რომ არ არის მასიური, ქსელური, რაღაცა დიდ რაოდენობებზე გათვლილი და სწორედ ის, რომ ძალიან ხშირად ვცვლით მენიუს, 2-3 თვეში ერთხელ მუდმივად ცვლილებები გვაქვს და სულ ვანახლებთ. აი წარმოდგენილი ყველაფერი რაც არის, გარდა იმისა, რომ ვიზუალურად განსხვავდება, ის არომატები ესე არ არის. ყველაფერი არის, თქვა, ჩემი გემოვნებით არა, უფრო მოვარგე ქართულ რეცეპტორებს, რაც შეიძლება და მოსწონებოდა. ქართველების რეცეპტორები. ხო, ქართველები საერთოდ ცოტა სიახლეებთან უჭირთ შეგუება და ამიტომ არის, მინდა ვთქვა, რაღაც გემოები, რაც ძალიან მოსწონთ, კარამელი პირობითად, თხილეული, შოკოლადი, რაღაცები, მაგრამ იქ არის კომბინაციები საინტერესო, ვთქვა, ძალიან ბევრნაირი კომბინაცია. კომბინაცია იქ. ხო, რა თქმა უნდა და ამის მიხედვით უკვე მე რაღაცნაირად ეჩვევიან, როცა უკვე აგემოვნებია. რა საფასო სეგმენტია დუშეფი ქართველი? პრემიუმ კლასი. რა თქმა უნდა, რა იყო ის პირველადი ინვესტიცია, რომელიც განახორციელეთ? პირველადი ინვესტიცია საკმაოდ წვილი. ხო, სოლიდური. თუმცა დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის მომგებიანი ბიზნესი. ხო, მასე. რა თქმა უნდა, მომგებიანი ბიზნესი არის და სწორედ მე ყველაზე მეტად ის მიხარია, რომ ზუსტად ის სეგმენტიზე ვიზეც იყო გათვლილი, მყავს სწორედ ის სეგმენტი. მომხმარებელი რას ამბობს დუშეფის გახსნის დღიდან? მომხმარებელი არის აღნიშნავანზე ნამდვილად. ერთი წელი არ არის ის დრო, ხათუნა დამეთანხმეთ, რომ ასეთი წარმატებული იყოს უკვე და მომხმარებელი საუბრობდეს ამ რესტორანზე და ამ კაფეზე და იმ მიმართულებებზე, რომელიც დღეს უნდა განვიხილოთ და უკვე განვიხილავთ. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ მიუდგები და როგორ წარადგენ შენს ამ ნაწარმს, ხო, საზოგადოებასთან? რა თქმა უნდა და ზოგადად იყო ის კამპანია, რომელიც აწარმოებს საწყის ეტაპს. ზოგადად, როცა ამ სფეროში უკვე ასე თუ ისე საკმაოდ ისეთ კომპანიებთან მიმუშავია და მიცნობდა უკვე, ვერ ვიტყვი, რომ უშუალოდ ამ საკონდიტრო მიმართულებით ბევრი შეფკონდიტერი არ ყავს, სულ რამოდენიმე ყავს და ძალიან კარგები, რა თქმა უნდა. მათ შორის იყო ისე, როცა დავიწყე, ვთქვათ, ფიქრი, რომ აი ეს კაფე გამეხსნა,
უკვე სეგმენტმა რაღაც კონკრეტულად სეგმენტა იცოდა ამის შესახებ და თან მინდა გითხრათ რომ როცა უკვე აგემოვნებენ თუნდაც ერთხელ მოსული მომხმარებელის აუცილებლად ბრუნდება ჩვენთან. არ მქონია შემთხვევა რომ ის არ დაბრუნებულიყო და სულ რაღაცა ძალიან დადებითად. ეს არის ის მოტივაცია რომელიც კიდევ ნამდვილად ეს არის ის მოტივაცია აუცილებლად. აუცილებლად ეს არის და სულ რაღაცა კიდეთ გვინდა რომ წინ და წინ წავიდეთ. რა არის ის ნიშა გამორჩეული დავარქვათ ასე ხათუნა ი დამფუძნებლის თვალით დანახული ბრენდი რომელიც საკუთარი ხელით შექმენით. რა არის ის ნიშა რომელიც არ მეორდება? რომელიც არ მეორდება ესე ჩვენ გვაქვს აბსოლუტურად განსხვავებული. ერთადერთი რასაც ვაკეთებთ, არცერთ შემთხვევაში მხოლოდ ფრანგულ ხაზის მიმართულება გვაქვს. არ ვურებთ ერთმანეთში რაღაც სხვა ასორტიმენტებს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ვიცით რომ ფრანგული ხაზი და ვინც მოდის მანაც იცით რომ აქ აუცილებლად უნდა დახვდეს განსხვავებული. ასევე მეორე ფაქტორი რომ აუცილებლად შეფის ექსკლუზიური დესერტები ხდება და კიდევ ერთი სწორი კომუნიკაცია მომხმარებელთან და პირადად მე ვხვდები ჩემს მომხმარებელს, პირადად მე მასპინძლობ, ვთავაზობ, ვურჩევ ასე რომ ვთქვა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. პრეტენზიული მომხმარებელი შეგხვედრიათ? ძალიან იშვიათად. და როგორ ხვდებით პრეტენზიულ მომხმარებელს? ძალიან ღიმილით და აი ესე საჩუქრებით ვუშვებთ. ღიმილები განწყობის შედარჩევა. ღიმილით. ცხადია. ხათუნა, ახსენეთ რამდენიმე შეფი. კადრების დეფიციტზე მინდა ვისაუბრო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სფერო სწორედ ამაზე საუბრობს, ამახვილებს ყურადღებას. კადრების დეფიციტი, მე ეს იმიტომიც რომ მე რა ჩემი საკონდიტრო სკოლიდან გამომდინარე, როცა მირეკავენ კომპანიები, რესტორნები მუდმივად არის კადრის ძიება, რომ ჭირდებათ კონდიტერი, შეფ-კონდიტერი. სწორედ ეს მიზეზიც მიმაჩნია იმისთვის, რომ ვარ ძალიან ბევრი რესტორნის დებიტორი, ანუ ვაწვდი დესერტებს, რომ ნახეთ, აქვთ ყველანაირი რესურსი, მაგრამ არ აქვთ ადამიანური რესურსი, ვთქვათ, ვინც ამას შეუთ. აქ იმიტომ რომ უკვე იგივე რესტორნებსაც ჭირდება სიახლე. არ უნდა სტანდარტული დესერტები, უნდა რაღაც ახალი. მაგრამ მაინც არ გვაქვს ამ მიმართულები ცუდად საქმე, იმიტომ რომ სწავლობენ ადამიანები, ძალიან კარგად ვითარდებიან, იწყებენ მუშაობას უკვე საქმდებიან ამ მიმართულებით და ის რომ თქვა არის სხვადასხვა აკადემიები, სკოლები, ნენელა გაიხსნა ეს საკონდიტრო და თქვა მეც მაქვს და სხვასაც აქვს და უკვე ბევრი სწავლობს. ძალიან დიდი მოთხოვნაა. ჩემთან მაგალითად დეკემბრამდე სრულად შევსებულია ჯგუფები. ეს უკვე იმას მიანიშნებს, რომ მოთხოვნა მაღალია საკმაოდ. კონკურენტული გარემო და კონკურენტული გარემო შემდეგ ძალიან ცოტა ისეთი მოდურიც გახდა. ძალიან მნიშვნელოვანია მოდული უნდა იყოს და საკონდიტრო სკოლა გაქვთ როგორც უკვე აღნიშნეთ და შევსებული ჯგუფები გავამახვილოთ ყურადღება ამაზე როდის შექმნით და რა იყო ინსპირაცია საკონდიტრო სკოლის? აი სადღაც წელიწადნახევარია. აი ზუსტად ამ მოთხოვნიდან გამომდინარე უკვე თან მე როცა გავდიოდი სხვადასხვა ქვეყნებში აი ამ კურსებს არ აქვს მნიშვნელობა ერთთვიანს, ერთკვირიანს თუ სამთვიანს თუ ერთწლიანს რაღაცა პროგრამები იყო რომელიც ან მომწონდა ან არ მომწონდა. მე რაღაცნაირად გავაკეთე პროგრამულად ისე მე როგორც უფრო მარტივად შეიძლებოდა რო ეს გადმოგვეცა და რაღაცნაირად გამეკეთებინა ისე რომ ეს სასწავლო პროგრამაში კარგად ასე რომ ვთქვათ გასაგები ყოფილიყო მოსწავლეებისთვის, დავწერე ეს პროგრამა და მე შემდეგ ისიც მოხდა რომ სახელმწიფო აღიარება მოვიპოვეთ, გავცემთ სახელმწიფო სერტიფიკატს და უკვე ძალიან მნიშვნელოვანია. ეი, ძალიან ერთთვიანი არის უბრალოდ ჩემთან, ინტენსიური კვირაში 4 დღე და ძალიან მალე ხდება ბევრი დესერტის შესწავლა. საერთოდ ახლა ნახეთ, როგორ არის ევროპაში წესი არის დიდი და გრძელვადიანი კურსები, არ არის მიმზიდველი, იმიტომ რომ არავის არ აქვს ამდენი დროის რესურსი, რომ აი ესე დროში გაწელილი პროგრამებით ისწავლონ. ისეთი მოკლე, რაც შეიძლება მეტი, ინტენსიური და ინტენსიური ტრენინგი. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა. რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს მსურველი, რომ მოხდეს? იცით როგორ არის? რა თქმა უნდა, ამ მიმართულებით უნდა კონდეს რაღაც კონკრეტული გამოცდილება, მაგრამ იმ საბაზისო ცოდნით, რასაც თქვა ისინი, თუნდაც სამუშაო გამოცდილებით აქვს, ჩვენთვის მაინც არ არის, იმიტომ რომ აბსოლუტურად თანამედროვე ტექნოლოგიებია. საერთოდ სხვა არის. ჩვენ გვაქვს ჩვენი რეცეპტურების წიგნი, სადაც ნოლიდან ნაბიჯ-ნაბიჯ მიუყვებით. და ამიტომ მირჩევნია საერთოდ არაფერი არ იცოდეს და мотиваცია კონდეს და სურვილი და ჩვენ ყველაფერი ვასწავლოთ, ვიდრე რაღაც შეცდომით იცოდნენ და მე ვთქვა ამის გამოსწორებამ წაიღოს დიდი დრო. ხათუნა, საინტერესო ახლა სახელფასო სეგმენტზეც ვისაუბროთ. საშუალო ანაზღაურება როგორია, რომ გამოვთვალოთ სწორედ საკონდიტრო მიმართულებას? კონდიტერის თუ შეფის? ხო, კონდიტერის და შეფის. კონდიტერის სახელფასო, კარგი კონდიტერი საშუალოდ 1200-1500 ლარი
საშუალო არა, ალბათ უფრო უკვე მინიმალური. ეს იყო საშუალო შარშან ჯერ კიდევ და ეხლა უკვე 1500-2000 ლარი არის კარგი კონდიტერის ხელფასი. შეფს რაც შეეხება, უკვე 6000-დან 10000 ლარამდე არის საშუალო სახელფასო ბიუჯეტი. მნიშვნელოვანია ძალიან კონდეს კარგი თვისებები კონდიტერს, რომ ეს ემოცია გადასცეს სწორედ იმ ნაწილს, რომელსაც კონდიტერს თავისი აი ეს რაღაცა ესეთი შრომის მოყარეობა და ეს ცოდნა და ყველაფერი და შეფს საერთოდ მენეჯმენტი პირველ რიგში და შემდეგ ის ყველაფერი რაც რა გამოიმუშავეთ ამ 5 წლის განმავლობაში? ძალიან ბევრი რა. ძალიან ბევრი რამ. მიმუშავე ძალიან ბევრ ადამიანთან. ამ ყველაფერს ჭირდება ორგანიზება, ამ ყველაფერს ჭირდება წინასწარ დაგეგმარება. საკონდიტრო არის პირველ რიგში მენეჯმენტი. თუ ეს ყველაფერი გვაქვს სწორად დალაგებული, თუ სწორი მიზანპლასი გვაქვს, სწორად ვიცით ტექნოლოგიები, სწორად ვიცით გუნდთან მართვა, მიდგომა ადამიანებთან, ძალიან დასაფასებელია, იმიტომ რომ ის ადამიანები, ვინც შრომობენ კონკრეტულად, აი ფრანგულ ხაზზე ძალიან მომახვილე ყურადღებას, იმიტომ რომ ძალიან შრომატევადი საქმეა და ამას უბრალოდ როგორ გითხრათ, ცოდნა ჭირდება, განათლება, ინტელექტი, გემოვნება, ყველაფერი უნდა გიწყობდეს ხელს, რომ ეს შექმნა და ნუ შესაბამისად ეს ადამიანები ძალიან დიდ პატივისცემას იმსახურებენ. ცხადია, ცხადია, პატივისცემას იმსახურებს სხვადასხვა მიმართულებით, თუმცა აი ეს გარკვეული თვისებები ვფიქრობ, იმიტომ რომ არაერთხელ მიულაპარაკია, ცხადია ნარატივით და არა მხოლოდ კულინარიაზე და სწორედ იმ ენერგეტიკის გადაცემაზე კულინარიაში. როდესაც კეთების პროცესში აუცილებლად უნდა იყო დადებით განწყობაზე, თუნდაც. ეს არაერთი კვლევა არსებობს ამაზე. ხო, მინდა რომ თქვენს გაამახვილოთ ამაზე ყურადღება. როგორ უნდა გადავცეთ დადებითი ემოცია თუნდაც საკონდიტრო ნაწილში? აი, თუნდაც სწავლების პროცესშიც როცა ვარ, ალბათ ჩემი ამაზე უკეთესად ჩემი მოსწავლეები უფრო ისაუბრებდნენ. აი, არ ვჩერდები. მუდმივად ვსაუბრობ, მუდმივად აი რაღაც ბოლომდე მინდა რომ ყველაფერი გადმოვცე, გავაგებინო და ესე ვარ ზოგადად ჩემს კონდიტერებთან, რაღაცა ერთი ოჯახის წევრები, ერთი გუნდი და საერთოდ ძალიან მოყვარული ვარ გუნდური მუშაობის. გამორიცხულია რომ ერთმა ადამიანმა შექმნას ეს ყველაფერი. არცერთ შემთხვევაში არ ვიტყვი რომ ეს ჩემი დამსახურებაა, მე თუ დღეს რაიმეს მივახციე. ეს არის ჩემის გუნდის წევრების დამსახურება, რომელთანაც მოდივარ სხვათა შორის ეს 5 წელი. ყველგან და ყველაფერში ისინი სადაც მე ვარ იქ არიან. და ეს ყველას დიდ გამარჯვებას მიმაჩნია მე. რამდენი წევრია თქვენს გუნდში? ეხლა ამ ეტაპზე 6. როგორ შეაგროვოთ ეს ოჯახის სარჩეულებრივი წევრები? აი, ზუსტად პირველი დღიდან იყო რამოდენიმე კონდიტერი ყოვი, ჩემთან ერთად სწავლობდა უშუალოდ თავიდანვე პირველი ნაბიჯები რომ დავიწყეთ და სადაც დავიწყე მუშაობა უკვე იქ ერთად მუშაობდით, ერთად მოვდიოდით და ეს ადამიანები ყველა ობიექტზე სადაც ყოფილიყო ჩემთან ერთად იყვნენ და დღესაც ჩემთან ერთად არიან. დღეს რა გადაცემას წაიყვანდით ჟურნალისტიკის მონატრების ფონზე? კულინარიული მიმართულებით ბუნებრივია. გეგმავთ? რაღაც სიახლეები გვაქვს ამ მიმართულებით. ძალიან მალე გეგმაც ძალიან მალე გაჟღერდება. საჩერს ნარატივში რასაც ვაანონსებ ყოველთვის ძალიან მალე სრულდება ხოლმე. შესაბამისად ველოდებით თქვენ ახალ კულინარიულ გადაცემას, რასაც სიამოვნებით უყურებთ და ვაანონსებთ შემდეგ უკვე დეტალებს. ცხადია და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ მივიღებთ ერთ-ერთ ექსკლუზივს ამ მიმართულებით სწორედ ნარატივში. და არის ის მთავარი გეგმა, რის გარშემოც თქვენი კონცენტრირება ერთიანდება დღეს. თავარი გეგმა კიდევ და კიდევ განვითარება და არ მინდა რომ რაღაცნაირად აქ გავჩერდე, იმიტომ რომ ეს იმდენად საინტერესო სფეროა, კიდევ ბევრი რამ მაქვს ასწავლი, ფიქრობ და აუცილებლად უნდა ვისწავლო. მოდმივად განვითარებაზე ორიენტირით, წარმატებაზე ორიენტირით და ემნიშნულოვანი ემოციების გადაცემით, რომელიც გადამდებია და მამოტივირებელია, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა ხათუნა ბაკურაძეს, დუშების დამბუზნებელს, ერთ-ერთი რეგალიით, რომელიც სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, ველოდებით მას კვლავ ქალების ნარატივის არეალში შეგვპირდა, რომ ორიგი გამარჯვებებით აუცილებლად იქნება წარმოდგენილი იმ დადებითი ემოციით, რომელიც დღეს გადმოგცემა.